არასწორად გჭრი. აუ თქვან, რომელი ახლა ის ჩვენ ვართ სტილისტები. ოღონდ მარტო ჩოლკა მინდა, ხო იცი? აი ეს ხაჯურა. რატო გაგიგეთი სახე? არა, ყოდაში დინიერ. აბა, რო გამოჩდე? აბა, შენ როგორ გინდა მითხარი? არა, ეს დაფრა, აი ეს კაი იყო, ოღონდ ცოტა ჩემს მოიწიე. ესე? ო, დაკ. ეს რამდენი ტელეფონია? ტელეფონების ოდენობა არ გვიწევნა ქალბატონს. ნახე ერთი როგორი იმებში აქვს. რა ეს? ნახე. აი, მათ რო აქვს ხოლმე, ხო იცი რო გახსნიან ხოლმე და. ხო, ხო. და ეს ხო უნდა გავყოთ? ერთი ამას. ყველაფერი რატო იცი? რა ვიცი, ამას რა თუნდა ცოდნა? შენ ხო იჭრიდი? კი, ხო გახსოვს რა. ხო, რომელი მაკრატლით და ამას იყოფდი? კი, იყოფდი. არა, ამას ვიყოფდი. მაგრამ მაკრატელი მქონდა ისა. ხო. შვეინიას, თუ რა ქვია შვეია. კერავის. სქელი არ მინდა, ხო იცი სქელი? ეს სქელია, არ არის სქელი. არა, თვითონ ხელი რო ავიღო, უცებ შემოგავალოს. ხო, ხო. ანუ будут как сосульки, нет? კი. მე ავიღებ, ანუ ამას იღებენ. საათნაშენიუ იმასთან რამდენით მაგა აქვს. უყურე, აი ხო ვიძახი იცი თქო. მონჩიკ. მონჩიკ არ კიდე კუდი მოგაჭრათ. მე გოგო, ჩიხვა ხომ ნახე კუდი მოჭრილი. ეს თმა საათ ესე რო ზიხარ. ჰა? მე რა მიაიღე? ო, იცით. ო, ეს კრემი რო ვაჩუქე. აი ხა თმა შევიჭრი და. და რა მაგია? რა ბალი დაშოკილია. აბა შენ სხვა გინდა შეგაჭრათ. არა მადლობა. ესე იქ თავს ხალი თავით აიჭრ მას. და პრაქტიკა. აბა. ჯოუ, დავაი. არ ცოტა და ხაჭა ფშიფში უნდა გქონდეს ესეთი. სადღაც მაქვს, იცი? ოღონდ არ ვიცი რა. სანამ შენ იპოვი. სანამ მე იპოვი, მე წელამდე ჯავა. და ნახე, აი ამაზე მოკლე არა. კი, კი. არა, თავი გაასწორე. ანუ ესე გინდა ხო ნიკაპამდე? აი ნახე, ყურზეც რო გადავიდე ესე ეგრე. გიხდება შენ ჩოლკები, ანუ იასი და არ ჩოლკები კი არა, ნუ რაც ქვია. კი, მიხდება. ანუ ჩემს აღექიმას უფრო მოკლედ კი მოკლე, მაგრამ არ მიყვარს ძალიან მოკლე. მოკლე, ძალიან პრაქტიკული მოსავლელი აი ისე ზემოთ ხო არის. გიზავს. რუკი უდირი? კარგი ბარაქიანის თელი ჩოლკა გაქვს. და აქ ახლა ჩვენ გავყოთ. შენ სად იყო? ორივენაირად. ორივენაირად, ანუ შუაში გავყო. რამდენად ჭრის სოფია? რამდენად? 1.50 ვარ. ჩოლკა. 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 კითხა ჩემ მენეჯერს. მისია არის, ხო? ჯერ მისიაზე მუშაობ. ჯერ დამწყებია და. შენ შენ ტიჭრი ხოლმე თუ გიორგი? კი, მე. გიორგი. უკვე იყო ცდა. всё, აღარ ენდობი? გიორგის, როგორ გიორგი? ხო, ერთხელ. სწორედ შემაჭერი უბრალოდ მიყრიანა, ხო და ისე მახსოვს. რომ მეორე დღეს მაინც სალონში მომიწია გაქანება. მე კიდე ხო იცი ბზიკი მაქვს. ანუ რას ქვია, ეგრე მაქვს თმა თქო. ანუ შენ ჭიჭრი. კი, აი, არ მახსოვს, სულ თმა? არა, ძალიან ხო ძნელია, შენ თავზე ძნელია. წინ ხედავ რა ვიჭრი. კი, დიდხანს უნდები? ეს ხო არ დავამაკლოთ ცოტა. აი ეს უნდა გიმოკლოთ ცოტა. ძალიან ცოტა აღარ. 20 ხო? ხო მივხვდი. ის ნახე, ქეთი ეგი დუნაშვილი ვაჭრია თავის დედამისი. აბა, მახსოვს ის კადრი. როგორ აჭრიდა გახსოვ და იმ გაზრას. რომ მიხვდა პროცესი. ეს ქეთი ისე ჭრიდა, რომ აი რა. ნახე მე როგორ ვჭრი. ქეთი ისეთი ესე რომ აი ხო, აი ძალიან მრავალი წლის სტილით რა. ბონი! ბონი! ბონი შემაიმუდა, ამ ძვალზე გადაირია მთლად. ბონი! რა ხმარს გამოსწორებს? ამოდახში როგორ ცხელა? ფენი გაქვს ხო? კი. Так, ეხლა აი ეს არ გინდა კიდე მოჭრა. შემდეგი ერთი სლოი и всё. იცი რომ აა, ნახე რა ლამაზია. ხო, გეუბნებით, ნახე. ეს ეხლა მე დაგვარც. მეტი არ მინდა. მეტი არა, მე იმას იზავს. არა, ეს გისმინე. ვიცი რა ციდა აიწევა მერე და ნერვებს მომიშლის. აი ეს. არა, 20 დოლიჩკა, 20 მეტრი პარაში ჯერ უნდა გავუყოვო და განახო ერთ წუთი. რატო იცი? აუ მერე არაფერში არ დამაგრდება, ზემოთ რო ვიწევ და ის. ბას ეგ ვაფშე არ, აი იმიტომ ნახე აქამდე გაქვს. მიხვდი? კი, მაგრამ ესე რა იყოს? ნახე რა კაია. მეცა საკის ჩახვდა. მე ერთ ორ ფერს მოვჭრიდი იქიდან და აქედან. არა, ნახე როგორი ჩემი თმას შეხედე, ნახე რა ქნა, უყურე, აი ეს იმიტომ რომ ისიც იზავს. არა, ვიცი, მაგრამ მე ხო არ ვისწორე და ესე შინობა იქნება. ეს კაი ამას იმას იზავ და იყენებ რაღაც. კაი, მე ვიტანე ფენი. ის ხო არა უთოც მაგ. დავე უთო. თუ ფენი რა ორივე. ჩემ სულ ერთია, პროსტა ის აბიუმს მოხსენს, ის დაგიკეთნის. ორივე გაქვს? კი. მაშინ უფრო ჯობია. ესეც მაქვს. ნახე, ეს მაგ ოღონდ არ. ეგ მე შემი არ გამოვიდე. არა, ეგ არ მინდა. ეტა თუსა. მე დაისვენი ვერ ქაჩავს და შენ გაგიქაჩავს ეგ. არა, შანსი არა. ერთი ორჯერ ვცადე და. არა და შენ რომ ვიდეოებს იღებდი, მეგონა დედა ესეთი ეფერი რაღაცა და რა მაგრა აყენებს თმას და მანამდე 1000 5000 ის გამოგვივლია და. აუ ეს კაია, ცოტა კაია. ხო, ეხლა რომ დავუმემეთ იმართნა გაფუჭდა. ხო, მაგრამ მე ხო ეგრე ვირის. მე ხო ამას არ ვიკეთებ. ჩვენ ხო გაისწორე? არა, არ ვისწორე. ჩოლკა გინდა დაგითხელო? არა. ჰა? აქ. ხო, მაგრამ არაზე შევკეთე. ხო, რა ужас. ხუთში მიტროვაც, იმიტომ რომ თვითონაც ვასწავლე, ანუ მეც ეგ მიდიხარ სალონში, არ შეეხო. ძალიან სხვაია, ხო. მოდი. ნახეთ, რო გაგიკეთო? კაი. მე თქვენ სპეციალი არა. კი, როგორ აი ისე ის მუშაობს, რომელზეც შეერთებულია. ხო. ხო, აი ნახე, აი. Так, რა შესკეი? კი. მოვიდეთ. შენ არა. ა გინდა ემუშე? ესე ბავშვები რო ყველა მე არას ამბობს. Так, გადავშავთ. გოგო, წიგნი მინდა რომ დავდო ეს. ამას რო ავიღო? მაგით არ დაწვავს. არა. ცოტა ჩამოგისწორებ, ხო? არა, სხვა არა. არა, მარტო ესა. თმები არა. არა, შანსი არა, 2 საათში ისე ისე იქნება. არა, ის რა მინდოდა, რა მაინტერესებს, ეს მაინტერესებს, შენ ღერი აკეთდება თუ არა? აი ეს ღერი, ანუ იცი რა მინდოდა? კი, როგორ გაცხელე ეს? არა, გაცხელდა. კეთდება, მაგრამ უშნოა. ჩემი ხოლმე უფრო ლამაზია. შენ არ აკეთებ ამას? არ მიყვარს, ჩემი უფრო ლამაზია ვიდრე მაგით გაკეთებული, თან იწვება თუ. ორგამ აქ კნოპკა ხო არა აქ? არ გავთიშე. წითლაც უნდა ენთოს. ხო. ანთია? ნია, ნუ კეთდება ხო რა? კი, კეთდება. იგივე გაქვს, მაგრამ ცოტა მეტი ისვიდა. ანუ ჩემ თმას იმდენი ხანი უნდა რამე რო გაუკეთო, რომ გოგო, ხო არ გავთიშე? არა, აი ანთია ნახე. ჩვენ უნდა მინადრი ვაეცა. დრო უნდა ალბათ, ჯერ ხო ეხა ჩავდეთ. ხო, აი ეხა დაიწყო. Вот. კი, შობა. მაგ განაკეთებენ. ხო და ესე გაიგეთ ხორცზე. არა. მამას დახე რამდენი ამას რა გამაკეთებია დაგისტი. თან გეუბნები 2 საათში დაშლილია, რაც ქინა გააკეთე. არა, ეს მაგრა ძლებს. არა, ჩემსაზე არ ძლებს. ნუ, ჩემი გაკეთებული არ ძლებს. და აი ის რომ იკეთებს სალონში ფენით, ხო იცი ისეთი სუნი რო აგდის და ბოლი რო აგდის. აი ეგ მიძლებს, მაგრამ უტყვე მგონია ხოლმე რომ თმა გამძლება, ისეთ სუნი ამდის ხოლმე იქ რო აკეთებენ. რა შენ არა, შენ მიზით მაგ. რა? არა. ჩემთაც იქ რო აკეთებენ, აი მგონია ხოლმე რომ მალე თმა გამძლება, ისეთი იმით აკეთებს. რა შეიძლება შეიძლება? ბანიფუ. რა ვიცი, ფიქრობდი. ჩემი რო არ გაგინახა, მაგრამ ფიქრობდი გავიზდი. რომ შეიძლება დავინახე მომიდა. შენ რა დამეხა არ შევიჭრიდი. არა გიხდება შენ. კი, მიხდება. ჩემი სასწრაფო ხდება. შენ ძალიან გიხდება. ზოგს საერთოდ არ უხდება, მარტო სწორი უხდება. დაკვირვები ხარ? ხო. აი იმენა მარტო სწორი. ცირა რაღაცა იმითო თითქოს ცხელია, მაგრამ არ მომწონს გაკადაიდე ძილეთ. ეგე? ხო. მე ფენით რატომ მიყვარს? აბიომს. ხო, რატომ მოგცემ? არა, ეხა შენ ისედაც. ის არ მაქვს უბრალოდ ეს მრგვალი. ხო, მაგისაც ვერ ვიზავ. არა ცხელებს, ნიე, потому что აქამდე რაც უნდა ამდენი ხანი გასმა. აუ, ჩემ თმას უნდა. იმიტომ არ ვიკეთებ, კი. არა, მაშინ ჩემი ცხელია ძალიან. ეს ანუ როდი ცხელია, или что-то не делает, я не понимаю. არა, ჩემ თმას ყველა ეგრე. აი, შენთანაც რომ მოვალ ერთხელ, გავასწორო თუ გინდა ნახე რამდენი ხანი მომდება. არ იცავს, ანუ ჩემი თმაა ეგეთი. აბიომს არ გვაძლევს, მე არ მომწონს. ეს აბიომს არ შვება. დატკეპნილი როა. კიდე იმას ჩემს კაია. Всё. აუ რა ლამაზია, რა ლამაზია. აი ძალიან ხდება. აი ესე მინდა ნახე, მინდა რომ გავიზარდო ეს. ნახე როგორ გიხდება, сразу другой вид. მინდა რომ ეს გავიზარდო და რა მინდა რომ ქნა, იცი? აი აქამდე მინდა რომ გავიზარდო და ქვემოთ მინდა სამკუთხედი გავაკეთო. და ზემოთ მარტო აი ეს მინდა ორი ღერი, იცი რატო? ძალიან გრძელია. იცი რატო? ნახე, ეხლა ხო ავიწე უყურე, ნახე. აკეთებ. ხედავ, ნახე, არ ჩამოდის. და აქ რო შეგვეჭრა ერთი ღერი, მერე სულ მე ნერვებს მიშთხრის. არ ჩამოვიდოდო და არ ჩამოვიდოდა. ეს ძალიან კაია. აუ რა კაია, სიგრძეც კაია. აბიომ სრაზუ ის მოგცა. როგორ გითხრა? მარცხნილობა რა. ხო. იმიტომ რომ მარტო თან ჩემი სახეთ დაგვირა ითხოვს. აი თვითონ იძახის ეს რო გაქვს ასე აი წინ ნახე. სახეც გეგონება წინ მოდის, ხო გრძელდება. კი. ჩემი სახე აი თან აი ეს არის იდეალური სიგრძე. ამას მოკლე არ მიყვარს და ის უკვე ქაჯური იქნება. ეს როგორ იშება? გამორთე იქიდან გამოაძრე. კი არ მეტყვის. გონია ვიცი? აგერ კნოპკა აქვს, ნუ რატო შიგნით, იცი რომ აუ რა კაია. მე ესეთი ჩოლკა მაქვს. ხელი ხო არ გიხე ძალიან, მაგრამ უდაბნოობა. ეგეთი იყო თვითონაც მე მგონი. კი იყო. ხო, აი ეს რა იყო? აი ეს გაგიყავი. ანუ უყურე. შუაში რო გაიყო? მაშინ ბევრი არა მიყია, აგერ რა. ნორმალურია, ეს იყო, ანუ თვითონაც ეგრე იყო, ანუ ექსუე ესეთი ამ სისქე იყო. მაშინ კი არა ირა მეტი. ნიეთ. სწორი, აქეთ მეტი გაქვს, იმიტომ რომ ხო. არა, ნახე რას ვამბობ, ხო სლოებით არის შეჭრილი, ნახე ეს სიგრძე კიდე არის. ახლა თვითონაც იყო შეჭრილი, ეს, მაგრამ ეხლა უყურე, მე მაგალითად შეიძლება ეს ძალიან ცოტა იქნება, ეს არ იქნებოდა, შეხედე. ნახე? ეს რა არის? ხო, იქნებოდა ესე. იდო ზალისია. არა, ეხლა არის იდეალური. აგერ ხო, აი ნახე დაფარულია და მოყვება. არის ეს შემატი იქ, აგერ უცებ ვირუთხოთ აქ. ხო. გადაიწიე. ნახე. და გაიხედე. Посмотри. ხო. ეს რო გრძელი იყოს ეს ღერი. არა, ეს კაი, ეს არის იდეალური. რო გადაიწევ. ხო. ეს რჩება, ანუ ეს ცუდამალულია. ეგ არის სწორი. ხო, კაია. ეს ისე ამდენი ხანია მინდოდა? ხო, შენ რატო არ ქენი? მე უყურე ესე ხო ჭრიბე, ესე აბიზარებინა. მე ვერ ვაკეთებ. ნახე? აი ასეთ მხარეს ვაკეთებ. რა და აი ეს შეძლებაო. ხო გავიყო, ჯერ სწორედ მოვიჭრი. ოღონდ ეხა ესეთ ჩოლკას ვერ მოვჭრი. გრძელი, რო ხედავ. მაქსიმუმ ასე მომიჭრი. უნდა ხედავდე. მოვიჭრი ჯერ პროსტა სიგრძე. ხო ხედავ დავდგები და მერე берёшь მე ესე რა ესე ოვალურად რო ჩამოიშალოს და აგერ и всё. მაგრამ ნახე, უყურე მე რას ვაკეთებ. შეგებს როგორ აკეთებ? ნახე, ამას ხო ვაკეთებ ესე. ესე ხო გადავჭრი. მერე რო გავყო, ანუ ამას ესე ვაკეთებ, მაგრამ ამას აქეთ ამ მხარეს ვერ ვაკეთებ. და მერე ქვემოდან ვაკეთებ და ქვემოდან ვაკეთებ, მე არ გამოდის კარგი. აი ზემოდან ვერ ვაკეთებ, ხო მიხდი ეს ცვიძა. აი აქეთ ხო გააკეთე, აი ერთნაირად ვერ ვაკეთებ, აქეთ ეს სხვანაირად ვაკეთებ, იმიტომ რომ სხვა ხელი გაქვს და იქიდან გიწევს მოჭრა და ის არ კიდე არასწორია. ხო, აი ეგ არის ხო, და მაგიტო. მაგერ я есть. აჰა, всё, ჩოლკაზე შენთან დავდივარ მისე. ეს არ მომწონს რომ იხები ძალიან ხელს. არა, ეს არის იდეალური. იმიტომ ნახე აქ სულ დაგემალა. ეს არის იდეალური, მაგრამ აი ეს სულ არ მინდოდა მოკლედ უფრო. ანუ აი ეს მარტო. კი, და პროჟნო ესეთ მეც მქონდა ესე. აი ესე, იმიტომ რომ ანუ ეს მომწონს როგორც არის თვითონ. თან მე ეს ხო გაფუებულია ჩემი. კარგად გაქვს. აქამდე რატო იქნება გრძელი ახლა რაღა აკლი? სადამდე? უშას. რატო? მე აღარ აქამდე მიყვარს ყველაზე ძალიან. შენ ეს სიგრძე მოგწონს ახლა ცვა? მე ვიჭრი, თორე აქამდე მექნებოდა. მე კიდე არ მეზდება. როგორ არ გაგეზარება? ამას ჩამოისწორე. არა, ეგრე კი არა, აი ასე რო იყოს. ასე რო იყოს ამ სიგრძე. უკვე ძალიან არა, ძალიან გრძელია. რატო? ვიყვარ. გუშინ გოგო დავინახე, იქით მიდიოდა. აი ამ სიგრძე ქონდა. ოღონდ აი კაი მე ხო იცი? შეიძლება შენ გიხდება, მე არა. არა, იმდენი წელი არ მქონია, არ ვიცი, მაგრამ მინდა, ანუ რომ თან გიხდებოდეს მინდა. ანუ იცი რატო? ბავშვობაში რომ სულ მაჭრიდნენ, არ მიშვებდნენ და იქიდან მაქვს ჩაყოლილი. რატო შენ პროსტა შეიძლება კარი რო ატარე ახლა ეს ბოლო 2 წელი. თუ რამდენი წელი ქონდა? არა, ძალიან ხასაც არ მქონდა. მოდი აქ იყოს და გაცილდება. მე ცოტა არ მეწონს. შენ ძალიან კარგად არის. ფერი. რას ერჩი? ფერს მშვენიერია. ადრე გასულ სესილიაში რო ვიყავით. ხო. ჩემ პუჩზე რო წავედით და მე აი კი რო ჩამოვდით, ვაიმე რა ფერი ქონდა, გახსოვს რომ გითხარი უკან გადაგიღეკეს. ის რა მოწავრა ლამაზად გამოვიდა. ძალიან ლამაზია ხო. ეხლაც იმის მსგავსი გაქვს, ხო თითქოს რაღაცა სხვა ფერი ურევია კიდე. ეს ჩემი ბრალია ხო და რო ურევია. რატო? ეხლა მინდა ჩავიმუქო, გავიტონირებ და ჩავიმუქე. რატო უნდა ჩავიმუქო, კაია. ანუ რა რომელი ფერი შეურია? რევოლუცია რომელი ურევია? ხო. ოდნავ წითელი და იქ ჩემი ბრალია. მე სხვა რაღაცა უთხარი. აა, ვერ გააკეთა. გააკეთა, ანუ რატო მე-4 წითელი და ქნა წითელი. აბა მაგრამ წითლებში სხვა ფერები. ტონალობები. აბა სხვა ტონალობა. შენ როგორი გინდოდა რომ გამოსულიყო? ეხლა არ დამიდია მე უთხარი უდენავ რომ დაკრავს. აი ზეზე რომ დაკრავს წითელი და არა მზეზეც რომ ჩემთან ყოფილიყო. ნუ ეგეთია. არ არის ეგეთია, კიდე ჩამოირეცხა. ჩამოირეცხა ეტყობა, ხო, მაგრამ აი სახლშიც ეტყობა, რაღაც მოშინდის პროც არა, ხო, ორი სხვადასხვა ფერია. ჩემი ნახე რა შავი ყურე. არ არის შავი. აბა რა ფერია შავი? მუქია, მაგრამ შავი არ არის. სალონში მითხრეს, რომ ერთი ტონით ღია გაქვს შავზეო. და? აი პალიტრები ხო აქვთ? არა, გოგო, შავი კიდე ერთი კი არა, კაი სამი ტონით. მე მაშინ. ნუ პრიბლიჟონო შავი, ნონი შავი. მე ესე ვფიქრობ. აუ ძალიან მომწონს. მუქით მაგაა, კი. აქვს თუ გახუნებულია ხო იცი? ქვემოთ და ეგეც მომწონს. აა მზის განახება ეს ახალი რო წამოვიდა მუქია. და ეგ ძალიან მიყვარს და იცი? აქამდე რო იყო ჩემი თმა ბავშვობაში რო ხუნდება, იცი რა ფერი ხდება? არა, შენ რაღაც მოშინდის ფროურებია რო ხუნდება და ისე მომწონს. კი, ძალიან მომწონს. შეიძლება იცი რატო არ მინდა? აი ეს ხშირი არა, ცოტათი რო იმას ქნა რამე. არა, ნახე რატო არ მინდა, ჯერ ერთხელ შეიძლება მერს უნდა ვიღებო, იმიტომ რომ მერე უშნობდება. ჩამოგერეცხება და არა, ის აი ეგ მეზიზღება, ჩამორეცხილი როა მერე. მე ხო არის ივრი ჩალასფერი. ხო და მაგას ვიძახი, ჯერ უნდა იკეთო. მერე იცი რამდენი საათი უნდა ამის. ხო, ხარჯია რა ამის დროც. იცი რამდენი საათი? ხარჯიც, მაგრამ დროც. ეს 3 საათი ვიჯექი ხოლმე, იქ ანუ იქ რომ მივდიოდი. ხო, 3 საათი ეგ არც ვიცი და რა ღირს და ერთხელ რომ მივედი. შენი თმა და იცი მე ქერად რატო შევიღებე? ის მინდოდა მაშინ ხო მელირებები იყო რაღაც და მელირება მინდოდა, აი როგორი იცი? ანუ ყვითელში რომ მიდის კი არა. ანუ ქერა ოღონდ ყვითელი ქერა. ცივით? ხო, ოღონდ გამიკერეს ჭაღა, ანუ ვერ დაიჭირა ეგ ფერი, ავი დიდხანს დამიჭირა და ჭაღა რა გამოვიდა, სულ თეთრი, ცივით ასე კი არ გამოვიდა, თეთრი გამოვიდა. რო გამოვედი და ფოტო გადავიღე, აი რო გაჭაღარავდები რა, ასე მოიება. არ იყო ძალიან ცივი. შენ რა? კიდე არ იყავი ჭაღარა. შენ რა იცი? შენ ხო კიდე. თუ ის ჩამორიცხულია უკვე. არა, რატო ეგ მე მესახში რომ მივედი შევიღებე. ანუ მე რომ ფოტო გადავიღე, ხო. მე არა გაგის ფოტო. არა. რას აი როგორ იცი, რო გაჭაღარავდები რა. ვიცი გოგოები დღემდე უკეთებენ ისეთ მინირებას. და შავში ვაფშე არ სამხდება. რასაც ის არ ვიცი, ვისაც მოსწონს შეიძლება იქ მერე მიდიან და ანუ მონაცრისფრო თეთრი რაღაცა. მა ახალგაზრდა გოგოზე. ხო. და მაგიტომ მე სახლში მე გადავიღებე მთლიან. კომენტარებში ყოველთვის უწერენ რომ ისა ჩვენი ფერის აი ამ ფერის თმას ემართება ეგ. ან ყვითლდება. ან მაგას ძალიან კაი ის უნდა იყოს რა, რომ დაიჭიროს ეგ. ხო. ხო, იმდენად მიფუჭდება მერე ხარისხი, ხო სქელი თმა მაქვს ხშირი და რო იწובה, აი ამ სისხია და ასე. ხო, მერე სულ ის უნდა ჭრა. ამიტომ სანამ არის ნახე ეგ ჭეღარები დამეწყო. ხო და ეგ როცა უკვე ვეღარ დაიმალება მე შევიღებ. ამფრად. ხო. ანუ უკვე მანდ უკვე ითამაშე. ახლო ფერებში. ანუ ფერად არა. რაღაცა აი უნებრივი ხო და ასე რომ ჩამოგეზდება ძალიან არ გამოჩნდები. ან თუმცა უნდა იღებო მაინც. მაინც უნდა იღებო სულ ხო. ამას აღარ შეეხები, ხო, პრინციპში ძირეცხებავი მარტო ამიტომ შეგვიძლია რამე ორი ტონითაც ღიაც. აუ ნახე რა ლამაზად არის, აი ეს ბაზღურში და აი ეს. მე მაგას ვერ ვაკეთებ და იმიტომ არ ვიკეთებ ხოლმე ზუსტად აი ეს. Можно ещё сильнее было выразить. არა, ეს არა. მე ეს ძალიან მოკლე იქნება აქ. კი. ეს არის იდეალური. აი მე როგორ მომწონს, რა კაი სტილისტი. რა ძნელი რაღაც გავაკეთე. აუ ჩემთვის ძნელია. კაია. საკაია, მეც ესე მაქვს. აბა სიგზე შეტრიალდი? მე ვიჭრი. ესე დადიქი. უკვე დამეწიე. არა, ასე მექნებოდა. აბა შენ ესე უნდა დაგიდგე. რა ძინა აკაბა, ჩუჩუ. არა, გრძელი გაქვს შენ. აი ამდენით. ხო. შენ უფრო ცხრა გიზრდება ვიდრე მე. ძალიან. ადრე არ მოხდებოდა გოგო ეგრე და რატომ მოხდა ეგრე არ ვიცი. ამიტომ მადლობა. ო, რა ლამაზად. აი ეს გაქვს ხო შენ გაკეთებული, აი მე რასაც მეუბნებოდი. აი ესენი, აი. ხო. ესენი ძალიან. იმიტომ რომ აი ესეც შენერით მაქვს დავიბან და ხო, ძალიან. ოღონდ შენ არ გაქვს იმდენად ხშირი. და ნახე რა ლამაზი ეს ნახე, აი ეს გაბუვდებოდა, ესე იქნებოდა. ნახე პროსტა. უყურე. აღარ მაქვს. ძალიან ლამაზია. ხო და მე მელოდება წინ და მეზარება. აი აქ რო ხო, აი იმას ალბათ არ მიყვარს, შავად რო იღება არ ხო მეხოხოები და აი შავად შენაღები რო ეტყობა რაღაცნაირი. შავი არ არის ბუნებრივი. აი ეს არის ბუნებრივი. ხო. და ეს შავი რო არის პლასმასის შავის რო არის. ხო, აი მაგას გეუბნები. აი რა ცუდად ჩანს ეს. აი ყველას არ უხდება. დაჟე დაყენებულზე და იმაზე ძალიან ცუდად ჩანს, აი რაღაცნაირი არ ვიცი. ყველას კი არა, არავის, ანუ ხელოვნურია ძალიან. კი, მაგრამ ადრე ხო მოდაში იყო, ხო გახსოვს? არა? სიომელში რაღაცა წლებში გოგოები. მე ხა რაც შეიძლება ახლო თავის ფერთან ბრუნდებიან გოგოები. სწორი. ეხა მე რომ მქონდა ქერათ, იცი? მე გონა რომ ძალიან მიხდებოდა. ეხა ფოტოები უზრდა. არა, მართლა გიხდებოდა. არა, თან იცი რას ვფიქრობ ხოლმე? მაშინ ისე და რატო მომწონდა მეთქი და ეხა რატო არ მომწონს თქო და ეხა რომ ეს ფერი მაქვს იმიტომ არ მომწონს ის თუ რატო ანუ რომ გემოვნება იცვლება ეს რა არის? გემოვნება იცვლება და შეხედულებები. ანუ რომელი მომწონს იცი? შედარებით, აი თეთრთან ახლოს როა, თეთრ ქერასთან ახლოს და ყვითელთან რომელიც აი თბილი ფერები მე არ მიხდება. ამ მოკლედ ყველაზე მეტად გიხდება ეს რაც გაქვს. ხო. არა მე არ შერება. ექსპერიმენტები. მე არ მიშერებ. ნუ ნიღბები უნდა იხმარო. ის არ ღებავს ხო ისა? ხნა. Я не знаю. მე იღებს ჭაღარებს. ხო იცი ხო? ვაფშე არ მერკვევი გოგო მაგაში. ხნა ხდი თუ შეიძლება საღებავს აღარ იღებს ხო იცი? მე სანამ მთელი სიგრძე არ ჩამოიზრდება და არ მოიჭრი. კალარისტიკაში არაფერი არ მესმის რა, როგორც თუ მეკითხები. ეგ ვიცი მე მესამე არ ვიცი, მაგრამ ეგ ვიცი რომ აღარ ანუ ხნის მერე აღარ იღებება თმა. სულ მეკითხები რა არის, რა გააკეთე. სტილის. შენ გიყვარს? გიყვარს ესეთი რაღაცეები? არა, იცი რა გამომიცოდე რა გააკეთე. აუ ნახე რა ლამაზია. ხო. ნახე? ნახე ესე ჩამოძირო რა ლამაზია აი. აი ძალიან. და ესეც მომწონს რომ ცოტათი ანუ ძალიანაც არ მინდოდა. ხო შუქზე ნახე. ეგ შემოვიდა. ეს გადავართო. ნახე ევა, მიხდება? ეს მიხდება? აქ შემომხედე? ევა. აი, მიხდება? კი.